ფასების დაზე ყოველთვის არის პასუხისმგებელი მთავრობა და ეროვნული ბანკი. მათი არასწორი მუშაობის შედეგად კორუფციის, ბიუჯეტის ძარცვის, ტენდერებიდან ფულის მითვისებისა და უამრავი სხვა კანონდარღვევის გამო დღეს საქართველოში ფასები თითქმის გაორმაგდა 10 წლის წინანდელ პერიოდთან შედარებით. ფასები გაიზარდა არა მხოლოდ სურსათზე, არა მხოლოდ ქსელურ სუპერმარკეტებში, არამედ ზუსტად ისეთივე ფასები არის თუნდაც თქვენი უბნის პატარა მაღაზიაში. და არავითარი დიდი სხვაობა არ არის ბაზრებში გაყიდულ პროდუქციას შორის. ფასები გაორმაგდა სამრეწველო სექტორში. რატომ ხდება, რომ სურსათზე, მედიკამენტებზე თუ სამხარებლო კალათაში შემავალ საქონელზე ფასები გაორმაგდა და თურმე ეს ვიღაცების შეთქმულების მავნებლების ბრალი ყოფილა, მაგრამ რატომ გაორმაგდა მილიონამდე დასახელების სხვა პროდუქციაზე. შეიძლება არ იცოდეთ, მაგრამ საქართველოს მსგავს ქვეყანაში იყიდება ან იწარმოება 9 მილიარდი დასახელების საქონელი. ამაში არ შედის მომსახურება. მაგალითად, ინდუსტრიულ ქვეყნებში, როგორც არის გერმანია, იაპონია ან ამერიკა, დაახლოებით 10 მილიონი პროდუქტი დევს, ასე ვთქვათ, გასაყიდ დახლებზე. რატომ მოხდა, რომ ყველაფერზე გაორმაგდა ფასები? მაგრამ აი ეს კამპანია სუსისა და ფინანსური პოლიციის უკანონო შევარდნა სუპერმარკეტებში, რომლებიც მთლიანად რა თქმა უნდა ქართულ ოცნებასთან არის დაკავშირებული, მაგრამ პროპაგანდისათვის დასჭირდათ ეხლა ასე ვთქვათ მათი გამოჩენება, სინამდვილეში არის საკუთარი დანაშაულის გადაბრალება სხვებზე. მათ შორის შესაძლებელია ნაწილობრივ, ასე ვთქვათ, საფუძვლიანი კუთხით. მაგრამ რასაც ახლა აკეთებენ, ეს არის სრული უკანონობა. ფასების შემოწმება შეუძლია მხოლოდ ანტიმონოპოლიურ სამსახურს. საქართველოში ეს ფუნქცია აკისრია კონკურენციის სააგენტოს. და მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი შესაბამისი პროცედურების მიხედვით დაიწყება კვლევა გარიგების შეთანხმების კუთხით. არავითარი უფლება არც სხვა უწყებას არ აქვს შეამოწმოს საბაზრო თავისუფალი ფასები. სახელმწიფოს შეუძლია, ასე ვთქვათ, შევიდეს იმ ობიექტებში, სადაც ის ადგენს ფასს. დღეს სახელმწიფო ადგენს მხოლოდ 3 დასახელების საქონელზე ფასს, სემეკის საშუალებით. და კომიკურია, რომ 27 მილიონს იღებს სემეკი ყოველწლიურად, იმისათვის რომ დაადგინოს გაზის, ელექტროენერგიისა და წყლის ფასი. აი ეს არის სახელმწიფოს მიერ რეგულირებული ფასები. ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებს აქვს უფლება ასევე დააწესონ ტარიფები ტრანსპორტზე, როგორც არის მუნიციპალური ტრანსპორტი და ან თბილისში როგორც არის მეტროპოლიტენი. შარშან სახელმწიფომ მიიღო კანონი, რომლის მიხედვითაც მას შეუძლია არეგულიროს წამლებზე ფასები, გარკვეული კატეგორიის მედიკამენტებზე მისი ზედაზღვრის, ასე ვთქვათ, დონით. ამ შემთხვევაში კი ბატონო, საგამოძიებო უწყებებს თუ კი ირღვევა ფასები, შეიძლება რომ შეამოწმონ აფთიაქები. შეიძლება შეამოწმონ ელექტროენერგიის, გაზისა და წყლის მომხმარებლები. ან თუ კი ვინმე მეტროპოლიტენში დაწესებულ ფასს არღვევს და ასე შემდეგ. რაც ახლა ხდება, ეს არის სრული განუკითხაობა. ეს არის კამპანიური ხასიათის, რომელიც ამ თვეში ჩაივლის. არაფერი შეიძლება. დროებით რაღაც ფასებს დაარეგულირებენ, მაგრამ ეს ფასები აიწევა არა ფასნამეტის გამო, არამედ ზოგადად ინფლაციის გამო. ხოლო ინფლაცია ქვეყანაში ანუ ფასების ორჯერ ზრდა ყველა სეგმენტში არ არის რომელიღაც კონკრეტულ ერთი დასახელების საქონელზე, თუნდაც ერთი რომელიღაც ტარიფური ჯგუფის მიერ, ასე ვთქვათ, ზედმეტი ფასების დაწესებით. ნებისმიერ კომერციულ სტრუქტურას აქვს უფლება დააწესოს ნებისმიერი ფასი, თუნდაც 10-ჯერ მეტი, მაგრამ ერთი ამას არ იყიდის და გაკოტრდება. და მეორეც სხვა მყიდველები გამოჩნდებიან, თუ კი ჯანსაღი კონკურენცია ქვეყანაში და სხვა ფასებს, ასე ვთქვათ, წარუდგენენ. ამიტომ
ფასის კონტროლის უფლება სახელმწიფოს არ აქვს. ეს არის აქსიომა. და ძალონების, ასე ვთქვათ, ბელარუსისა თუ ვენესუელას მსგავსად შესვლა და რაღაც დროებით ადმინისტრაციულად ფასების დაწევა არავითარ შედეგს არ გამოიღებს, ვინაიდან თუ გააგრძელა ეროვნულმა ბანკმა ეს ეგრეთ წოდებული იაფის ფულის პოლიტიკა, თუ გააგრძელა მთავრობამ ის საბიუჯეტო პოლიტიკა, სადაც უზარმაზარი ფული გადაედინება ოცნების ბიზნესსა თუ პარტიულ სტრუქტურებში, ისევე როგორც სახელმწიფო საკუთრებაში არსებული 400-მდე საწარმოს მართვა როგორც პირად საოჯახო ქონებისას და აგერ ყობახიძემ 2 თვის წინ განაცხადა, რომ 700 მილიონი დავზოგეთ სახელმწიფო საწარმოებში, ანუ რკინიგზა, ელექტროგადაცემა, თბოსადგურები, ჰიდროსადგურები, რომელშიც სახელმწიფოს აქვს თავისი წილი 700 მილიონი დავზოგეთ, რაც ნიშნავს, ესე იგი ვიღაც იპარავდა ამას, ან არარაციონალურად გამოიყენებოდა და ეს ფული თვითონ დაიზოგა, ხო, დაზოგილი ფული არავის უნახავს თვალით, ისე ვიქ ჩავტოვეთო. და ამბობს, რომ 22 მილიონი მარტო რკინიგზაში ხელფასების სახით დავზოგეთ. ანუ მკვდარისულები ყავდათ გაფორმებული და ჩამოწერილი პოლიტიკოსები და ჩინოვნიკები, რომელთაც ამ სახელმწიფო სტრუქტურებში აფორმებენ და ასევე მისი ოჯახის წევრები. ასე რომ ფასების ზრდა გამოწვეულია მთავრობის და ეროვნული ბანკის შეცდომებითა თუ დანაშაულებრივი ქმედებებით. და აი ეს აქცია თვალშინაცვლის შესაყრელად ეს წამოწყებული აქცია უკანონო ფორმით განხორციელებული არავითარ შედეგს არ გამოიღებს. ფასების სტაბილურობას ჭირდება სტაბილური, ჯანსაღი, კომპეტენტური ხელისუფლება. ამ ხელისუფლების პირობებში ფასების სტაბილურობაზე ვერც ვიოცნებებთ და მთავარი გამოსავალი სწორედ ამათი შეცვლაა.